მე მაგათი მხარდამჭერი ვიყავი, მაგრამ ძალიან მოткиნეს გული. ბევრი რამე შეეძლო გააკეთებია, პირადად ვამბობ კოპაძეს, მაგრამ არ გააკეთა, ვერ გააკეთა, არ გააკეთა. და ძალიან თხო მოუწოდებ, რომ მიხედოს ხალხს. თავის ხალხს მიხედოს და სხვას ვერ მიხედავს. როცა რო ადამიანი გვერდში გიზის და ყველაფერი გააკეთა მათთვის და მას არ მიაქცევს ყურადღებას, იმის იქით ზედმეტია საუბარი. კი არ კუპაზე გონია, მაგრამ მე მაგი არც პარლამენტში გამეგია, გაიგოს ვინც არ ხმა და არც აქა. ახალ ქალაქის არ ვიცი, მაგრამ ჩვენ დეპუტატი კარგად მუშაობს. ძალიან კარგად თანაც. მიგი მართათ ოდეს მე არა, მე ადამიანებია, მაგრამ ვიცი რომ კარგად მუშაობდა სხვა. ანუ საიდან ის რომ კარგად მუშაობს? ო, ყველაფერს კარგად, ყველაფერს კარგად აკეთებს და რა ვქნა ახლა. მე ცუდი არ გამიგია ყოველ შემთხვევაში მაგ კაცის. რავით, ხარი რამე გაკეთებული? თქვენ როგორ ფიქრობთ? რაიონისთვის, რეგიონისთვის არის რამე გაკეთებული? არაფერი არ ჩანს გაკეთებული. ყველაფერი მიდის უკან და უკან. აკეთებენ კი ერთ პიროვნებები მარტო. თავიანთი მეგობრები, ნათესავები, ძაშვილები და ესე არის ჩამოყალიბებული სისტემა. უნდა მისცე ხალხს გასახარ იმის, რომ მრავალფეროვანი იყოს მშენებლობაც, ტენდერიც, სამსახურებიც და უნდა ჩამოყალიბონ ეს საშუალება კონდეს ყველა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა ყველაფერში. არ ვიცი ხო, პარლამენტში როგორ მუშაობენ? არის კარგად მუშაობენ. იცით ვინ არის ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი? ის არის კოპაძე. კოპაძე კდელი, ვის როგორა კარგად მუშაობს კოპაძეა. მიგი მართოთ ოდეს მე რანე პრობლემით? ეხლა ამ წინი დროსა დენეგრა კუხნაი. მოვიდნე, შეამოწნეს და დაგეხმარებითო. რაც თავრობა ის მაჟორიტარებია სხვა. აუ დადებითი. არა გაუკეთებიათ. არას გამკეთებლებია რა ფსკო. თქვენ იცით ვინ არის ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი პარლამენტში? როგორ არ ვიცი. კოპაძე ხო? მის მუშაობას როგორ შევ? თუ მუშავია. რამე პრობლემა თუ გაუტანია თქვენ თუ იცით პარლამენტში ადგილობრივის? აა, ვერც გავიხსენე და არც გამიგი. და ყოფილი ვარ. თქვენ თუ იცით ვინ არის ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი? ახალციხის. ახალციხე ადიგენის. არა, თქვენ წარმოვიდგინეთ. და ეს მომწონს კიდეც. სულ მომწონდა ადრე რომ არიწოდენ ვინ იყო მინისტრი სხვა ცოტა ისე თანამედროვე უფრო გამოსულ და წინ წასულ ქვეყნებში და ეს მომწონს იმიტომ რომ მე ვფიქრობ ჩემი საქმე მაქვს მე ვარ პედაგოგი უნდა ვაკეთო ჩემი საქმე და არ უნდა მაინტერესებდეს და არ უნდა კერკიტებოდი მათ საქმეში და ვინ არის ჩვენი მაჟორიტარი იაკობაძე ადიგენი და იაკობაძე მინახია მინახია არ მინახია რა საერთოდ არ მინახია მე თვალებში არ მინახია როგორ უნდა ვთქვა რამე, როცა არ ვიცი და არ მინახე ადამიანია. პარლამენტში რაც აკეთება ისი დეპუტატები არის. არა, პრობლემა არა, კაი დეპუტატი მე. გავიკო, გაია. ხალხს უთხრავ, კაი დეპუტატი.